მოდოსის ქსელის ადმინისტრაციის თანამშრომლებმა ჰიპერმარკეტში მომსახურე პერსონალის როლი მოირგეს და ეგრეთ წოდებული Black Friday-ის აქციის ფარგლებში მომხმარებლებს ემსახურებოდნენ. ნოემბერს მოდოსის ჰიპერმარკეტში მოსულ მომხმარებლებს კონსულტაციას უწევდნენ იმპორტის ფინანსური დეპარტამენტის ადამიანური რესურსებისა და მარკეტინგის სამსახურის თანამშრომლები. კამპანია მის თანამშრომლებისათვის ფუნდურობის პრინციპის გამყარებას ემსახურებოდა. ჩვენს ქსელში აქციის დღე ყოველთვის დატვირთული და ხალხი მრავალია. ადმინისტრაციის თანამშრომლებმა შევეცადეთ მოგვერგო მომსახურე პერსონალის როლი, ერთგვარად დახმარებოდეთ მათ და ასევე შეგვეთავაზებინა მომხმარებლისთვის კომფორტული გარემო. ფიქრობ, ორივე გამოგვივიდა. ალბათ თქვენ შენიშნავდით, რომ ბევრი მაყურებელი მომხმარებელი გავისტუმრეთ. 29 და 30 ნოემბერს მოდუსის ჰიპერმარკეტების ქსელში ორდღიანი ფასდაკლების აქციაა სრულ ასორტიმენტზე. დღევანდელი დღე იყოს ახალისა და საინტერესოდ, როცა მომხმარებელთა უშუალო შეხება გაქვს, მეტი პასუხის მდგომარეობა გაკისრია რა თქმა უნდა. დღეს ჩვენმაც გადავეთ სიმბოლურ საჩუქრები და ყველა ძალიან ბედნიერი იყო. შეგახსენებთ, რომ დღეს დახვალ 29 და 30 ნოემბერს ქსელის მასშტაბით ტარდება სრულ ასორტიმენტზე ფასდაკლება. გირჩევთ, რომ ეს ორი დღე არ გამოტოვოთ. ქსელში წარმოდგენილია სამშენებლო და სარემონტო მასალების საერთაშორისო ბრენდები, შპალერები, საღებავები, განათება, სველი წერტილებისა და საბაზანო აქსესუარები, ავეჯი და საახალწლო პროდუქციის მრავალფეროვანი არჩევანი. ვარ მოდოსი შერი მომხმარებელი, ძალიან ხშირად დავდივარ თქვენთან. დღესაც გავიგე აქციის შესახებ და რა თქმა უნდა მოვედი. მე მსახურებოდა ერთი კონკრეტული კონსულტანტი და ბოლოს გავიგე, რომ აქციის ფარგლებში თანგან მომცეს აი ეს საჩუქარი. დიდი მადლობა. ძალიან კარგი აქცია, პროცენტულადაც ძალიან კარგად აკლდება. საახალწლო პროდუქტია ძალიან კარგია და გთხოვთ მოგწანდეთ. დიდი მადლობა მოდუსს. მოდუსის ჰიპერმარკეტების ქსელი სამშენებლო და სარემონტო მასალების ინდუსტრიაში ლიდერი კომპანიაა ქართულ ბაზარზე.